ახალი წელი დგებოდა, როცა დამირეკა ბუბას მეგობარმა და პროდიუსერმა სოსო აბზიანძემ. ბუბა თურმე პარლამენტის ხელფას არ იღებდა და დაუგროვდა სოლიდური თანხა, რომელიც უნდოდა გადაენაწილებინა ბავშვებზე და ამ ბავშვების მოძებნა მემთხოვეს. ასე გახდა ბუბა კიკაბიძე თაულის ბაბუა ერთ ახალ წელს. ჩვენი განსაკუთრებული და ექსკლუზიური თაულის ბაბუა არის ბუბა კიკაბიძე და ამიტომ ივერსალმა თქუმას. ჩვენს ახალ წელსაც უნდა გკითხოთ. ბავშვობაში გჯეროდათ თაულის ბაბუის? არა. არც ერთ ასაკში? რატო იცი? ჩვენ გვეგონა ბავშვებს, რომ საჩუქარს ფეხსაცმელში დებდა თაულის ბაბუა. აჰა. და ცეთან არასოდეს არ იდოხომე რა. მე რა წამოიზარდე, ცოტა მიხცი რომ ამას აკეთებდა მამები რა ალბათ, მაგრამ არ ამჯეროდა. იმიტომ რომ არასოდეს არ ხვდებოდა საჩუქარი ფეხსაცმელში. ერეთა. გახსოვთ ახალი წელი, როცა არაფერი სახში არ ქონი. არები რომ გაყო დავინახა დაეწყო ტირილი შეში. ხო და თოლი ბაბიოზი მე ფიქრობდა მაშინ. გადარჩენაზე ფიქრობდი? ო აი ერთად ჩამდით ბიჭები თელიეზოსი, ვინც ვიყავით, ერთად დავდიოდით კინოში, თუ ფული ქონდა. ერთხელ მოვიპარეთ ესეთი ბორბლებზე იყო ჯიხურები იდგეს. ტკბილეულობას წყიდდნენ. ნუ ეს ომის მერე. და ეს თავის ჯიხურანად მოვიპარეთ. და წაიღეთ. და ქონდა სახში დამალული იმაზე რა ქვია. რამდენი ხანი გეყო ტკბილეული? ერთი სამი დღე ნუ გავსკდით ეს სამი. მერე ვიღაცამ ჩაგვიშვა და ჩაგიშვათ? ვიღაცამ ეტყობა და რა რასაჯელი გადაიხადა? ნუ მილიცია მოვიდა, ყურები აგვიწიეს, რაღაცები გვითხრეს და თვითონაც ცხენოდათ რა გეონებოდნენ. ერთი დედა ვარ ეყავდა ევრელის ხალი იყო, ტორტებს აცხობდა ვიღაცეებისთვის რა, დაკვეთებს იღებდა და მე უყვარდი ძალიან და დილასო დამიძახებდა იმ ჯამს, რაშიც კრემი იყო და ამოსატლეკად მაძლევდა მე. და მე დაუძახებდი ბიჭებს და ესე ვიჯექით და ეგ იყო თქვენი დელიკატესი. ეს იყო ჩვენი დელიკატესი. მაგრამ მაინც კვილად გახსენდებათ ხო სახეზე რა გიყურებთ, იმიტომ რომ ბავშვობა იყო? რატო ის, იმიტომ რომ არა, არა. სიყვარული იყო. ერთმანეთი სიყვარ, მეზობლებს ერთმანეთი უყვარდათ. საბოლოო ჯამში რაც ამ რთული ეტაპები გაიარა, მაინც უკან რო იხედები, რაღაცები ბედნიერ გრძნობებს გაძლევს. აუცილებლად კი. სოსო ყავდა ერთი მამფორია ჩვენ კლასში. აი სულ ადამიანებს იხსენებთ, ნახეთ. ადამიანები ძალიან მნიშვნელოვანია ცხოვრებაში. 35 ბიჭი ვიყავით პირველ ვაჟთან ერთ კლასში. და მარტო იმას ყავდა мама. ხო. მედიცინის მაიორი იყო და როცა მოდიოდა მამაში ლამაზი კაცი იყო ფორმაში ჩაცმული და ჩვენ გშურდა რა. და ის იყო ღონიერი, სულ ყველას გვერეოდა. ხო. მაგრამ რო წავიდოდა მთელი კლასი დავესეოდით ამ სოსოს უწყავდა საცოდას რომ мама რო ყავდა ალბათ იმეზრა. ეგრე. ბედნიერი ხართ. აი რომ გადახედავ თქვენს განვლილ ცხოვრებას, ყველაზე დიდი მისია რა გაქვთ შესრულებული? ნუ ბედნიერი ვარ ალბათ იმეთი რომ ჩემ რაც მე მიყვარს იმას ვაკეთებ და. და ხალხს უყვარ ხართ. სიმღერა. და ხალხი ალბათ არა ამ სიყვარულს რო გძნობთ ამბეგობრო და რა ვიცი ქვეყნის ხალხი. საინტერესო ხალხი ბევრი გარშემო. რამდენი წელია რუსეთში არ ჩასულ ხართ? 8 წელი და რა რაც დაიწყო. არც ერთ ქალაქში არ ყოფილა. წარმოიდგენია რამდენი მილიონი დაკარგეთ? ბევრი. ძალიან ბევრი. მეტე იქ მაი ქონდა სამუშაო. ხო, თქვენ ხო იმ აუდიტორიაზე მე ვიცი იქ რა თანხებს იხდიან ერთ პრივატულ შეხვედრაში. მე დაახლოებით მაინც წარმოდგენა მაქვს იქაური მასშტაბები თან თქვენ. ხო, ძალიან დიდ შემოსავალზე გითქონ თუ არის. Ну, როცა ხა მე ძალიან კარგი რუსულენოვანი პროგრამა მაქვს კიდე. ხო. Да, როცა მინდა რომ ვიმღერო, უკრაინაში ვედიო. მე დიხარდ ხა. მე ერთხელ ვიყავი თქვენს კონცერტზე. მე არ ვიცი უკრაინაში უფრო უყარხართ თუ საქართველოში. თქვენი აზრი? გაჩნია ვიზ ხალხს. მე კონცერტზე რაც ვნახე, შოქში ვიყავი, ესეთის მე ესეთი რამე. ხალხს ახლა მე მიხვდი, რომ აი ძალიან პატივცემენ, იმიტომ რომ მე წავედი 3 დღის წინ ვიშას სანახავად. ხო. იქ გოში. ხო და იქ შეიძლება ხო ძალიან ბევრი ფორმიანები ხო. ფორმიანები არიან. როგორ შემხსენიცე? წარმომიდგენია. როგორ ამაცილეს, როგორ მიმიყვანეს, ერთმა მეორე შეცვალა, ამიყვანეს იქა. მე გადაჟდენ შო, ჩვენი ვილა, მაგრამ გამოედი გაუმაცილეს მაქანაზე. ხო.
ხო. ეგ არის ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი. ეგ არის გორის ციხე. ხო, ალბათ. ბატონობა, თქვენ მიიღეთ გადაწყვეტილება, რომ მთელ თქვენ შემოსავალზე საპარლამენტო ნაწილში უარიგე თქვათ. ხელფასზე. და მე დამიკავშირდით, მაყურებელმა უნდა იცოდეს, რომ დამიკავშირდით და მითხარით, რომ უმეძებნა ბავშვები, რომლებსაც არ ქონიათ ახალი წელი, ან იშვიათად ქონიათ ის, რომლებსაც გამოყვების პრობლემა აქვთ, მოგვეძებნა ესეთი ბავშვები და მათთვის გადაგვეცა ეს საჩუქრები თქვენგან. რამდენი ოჯახის ბავშვები აქ? 6. 6. ესე გადავანაწილეთ ჩვენ. ბატონი ბუბას გადაწყვეტილებით მისი საჩუქარი არის ის, რომ მან თავის ხელფასი გადაანაწილა ყველა ოჯახზე და ყველა ოჯახმა მიიღო 5000 ლარიანი ბაუჩერი. აპლოდისმენტები! და თოვლის ბაბუ ახლა ყველა ოჯახს გადაცემს 5000 ლარიან ბაუჩერს. პირველი ბაუჩერი არის თქვენი. ბავშვო, მოდით ყველა. მოდი. მესამე იყოს აი ეს ბავშვი. ყველანი მოდით, ყველანი საჩუქრები რომ მოგცეთ. მოდი, მოდი, მოდი. მოდი, შენც მოდი. ხო, აი გადავცათ შემდეგ ბავშვს. აი, შემდეგი ვისთვისაც არ მიგვიცია. შენთვის არ მოგვიცია. აი ამ ოჯახს. და თქვენ დაგვჭით, გარეთ გამოგიტანთ. ბავშვები ვერ შემოვიდნენ, კიდევ ერთი 5000 ლარი. ყველა მარტივად საჩუქრები. მე მგონი ძალიან მაგარი ახალი წელი გამოგვივიდა ბავშვებო. ეს თქვენ რომელიც მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ რეალობა შეგიცვლით მოკლე დროით მაინც. ამიტომ განსაკუთრებული მადლობა თქვენ ბატონო ბუბა ამ ახალი ხოს ბუბას ძალიან გულახდილ ინტერვიუს. არიან ადამიანები, რომლებიც საკუთარ კარიერას ან პირად ცხოვრებას მშობლებს, მეგობრებს ან პედაგოგებს უმადლიან. ჩემი დღევანდელი სტუმარი ამ ხრივ სრულიად განსაკუთრებულია. ის კარიერას არც მეტი არც ნაკლები, იუ მონტანს და პირად ბედნიერებას კენედის მკვლელს უნდა უმადლოდეს. რა ჩავხლართი არა? თუმცა იქამდე სანამ ეს ადამიანები შეცვლიდნენ ჩემი სტუმრის ცხოვრებას, მანამ იყო ბავშვობა, არც ის მხიარული და ლაღი. ჩემი სტუმარი მეორე მსოფლიო ომის შვილია პირდაპირი გაგებით. 4 წლის იყო мама რომ დაკარგა. ომში მოხალისედ წავიდა და ქერჩთან დაიკარგა. დედაშვილმა ცხოვრება 5 კვადრატულ მეტრიან ცემენტის იატაკი ან ოთახში გააგრძელა. როგორც თავად ამბობს, მთელი ბავშვობა ჰქონდა გაცდა. мама რომ ცოცხალი ყოფილიყო, ყველაფერი სხვაგვარად იქნებოდა. ალბათ სხვაგვარი მოწაფე იქნებოდა და სკოლაში 11 წლის ნაცვლად 14 წელი არ მოუწევდა სიარული. მართლა სამჯერ ჩატოვეს კლასში. მოკლედ, ერთადერთი რასაც გულს უდებდა იყო ხატვა. ხატავდა ყველგან, სადაც არიელ თეთ ფურცელს იპოვიდა, მათ შორის წიგნის პირველ და ბოლო თავისუფალ გვერდებზეც კი, თუმცა ხობის ადარბაზოში გიტარაზე მომღერალმა თანატოლებმა შეაცვლევინეს. მოკლედ, სახატავი ფანქრები, მიკროფონმა და ბარაბნის ჯოხებმა ჩაანაცვლა და საკმაოდ წარმატებულად ხეროდა ყველგან. ყველა ინსტიტუტის თვით შემოქმედები წრეში, რამაც იგი საბოლოოდ მიიყვანა ლეგენდარულ არა. ჯერ არ ვიტყვი სად მიიყვანა, ჯერ იმას გეტყვით როგორ გაიღო მისთვის ხრინწიანი ხმის პატრონისთვის ფილარმონიის დახურული კარი. ასეთები მაშინ მარტო ბინძურ დასავლეთში მღეროდნენ. ამიტომ ფილარმონიიდან უარით გამოისტუმრეს, მაგრამ ერთ დღესაც ფილარმონიის მაშინდელმა დირექტორმა ნახა ფილმი მღერის იუ მონტანი. ნახა და მაშინვე დაწუნებული ხრინწიანი ხმის პატრონი ახალგაზრდა კაცი გაახსენდა და ბძანა: ჩააცვით იუ მონტანივით და იმღერებსო. მოკლედ, ასე შეიტანა თავისი მოკრძალებული წვლილი იუ მონტანმა ჩემი სტუმრის წარმატებულ კარიერაში. ახლა რას და რატომ უნდა უმადლოდეს იგი კენედის მკვლელებს? მოკლედ, 50 წლის წინ ბუდაპეშტში საბჭოთა კულტურის დღეებზე სრულიად შემთხვევით ერთდროულად აღმოჩნდა ქართველი მომღერალი და ქართველი ბალერინა. უცებ ქუჩებში პანიკა ატყდა, ხალხი ყვირის სადღაც გარბის. მოკლედ, სრული ქაოსი იყო და ამ ქაოსში ჩემმა სტუმარმა თვალი მარტო მდგომ შეშინებულ სიფრიფანა ბალერინას მოკრა და როგორც რაინც ეკადრება, ისე მოიქცა. მივიდა და ამშვიდა, მიიხუტა. მალევე გაირკვა, რომ ბუდაპეშტში პანიკა კენედის მკვლელობას მოყვა. ქაოსმა გაიარა, შიში გაქრა, მაგრამ დარჩა ის პირველი ჩახუტების ემოცია, რომელიც აგარ უკვე 50 წელი გრძელდება. ასიაპონინა ჩემ სტუმარ სიყვარული კენედის მკვლელმა. გონი ისე მოახერხა, რომ მართლა ვერ მიხვდით, ვინ იქნება ჩემი დღევანდელი სტუმარი, რომ არ ხედავდეთ მას. თუმცა ახლა ერთ ფრაზას გეტყვით და რითიც წეღა დავიწყეთ და დავასრულებ. თუ არა, მაშინვე ყველაფერს მიხვდებით. მოკლედ, თვით შემოქმედების წრეებმა იგი ლეგენდარულ ორერამდე მიიყვანა. მერე სცენამ ასევე ლეგენდარულ მიმინომდე მიიყვანა და ასე გახადა
ამ ყველაფერმა ეს პიროვნება ლეგენდარულ ბუბა კიკაბიძეს სტუმარი ნანო ფაშაულში. რამდენი ვისაუბრეთ თქვენზე? გონი ამდენი არც ერთ ჩემს რესპონდენტზე არ მისაუბრია, როგორ ხართ? როგორ ხართ? ვე, ხართ. გამახარდა ჩემს სტუმარი რა ხართ? მეთქე მეხარდა რომ გამიზახე. Скажи, амовики тхем. Вахтанг Кикабидзе, Буба, он хотел Ларису Ивановну, а его хотела, похоже, вся женская половина СССР. Алло, Лар... Сом хачером лимонад сасхамен, Миминос. И что, дит? Летчик. Летчик. Очень хорошо. Слушай. Тогда я вас буду ждать. Грузин. В 7 часов. Товарищ. В вестибюле. Гостиницы Россия. Пусть подруга возьмет. Подруга! Дагестанский мухта. Дагестанский мухта. И Цалиан Цвели, театр Ян Цвели. Метро на это саугумиц было сари ашене були. Да видишь концерты, да? Да что эта ситуация машин даза були, яку сайр тут. Русетан, Латанам, Кавказияши. Да уцеп хедам, но халхи. Втели концерты видишь, я сай, уташил, да, гриал, гриал. Да уцеп сечу меча морда, да ойла и хедеба, марджуне ухарес. Ой, хеде, да, отхи, цване лента бит гаму, видим, из папа хевзе. Да, мы мы говорим, да, че не аквара удатра. Маши не тацев ден не. Хо, да, да, ца були. Да, гаму узари ден не ра, салва, да, печа, смай, да, пули, гаму узари. Хо, да, из дабтхали халхи, тели дарбасе, я сай, гули, ва, да, дичу. И хоть с кацем из таму, где були, ва, сота, шуанерия, ту, мегубария, мегубария, ту, мтерия, мтерия, да. Тогда завклад кавказскую культуру рагаца цайкитха награждаем Вахтанг Кастиновича хлакцент лапарок. Золотой медалью имама Шамиля. Извучу это все, Ромка, вы говорите, Алиян Камикур. Да там да, Кула Ром, мы еще ни одному политику это не давали. Эй, нам тут это все. Мы хла ухеда, ру дай зафат арбансесия, да, алдеки, да, это гашиня. И мачас, чистое золото, тква. Батно Буба, тот хмати цели с аудит сколаши. Сам чер чакто, сар, мы с хатром гого и хуам избрали, да си хуарули. То и срама. А, рагац. Чеве бичиро дай вода. Иисус тат империо чило, эксис лис вообще бега уша сколаши, да. Первый класси, да. Коках гоне бьеро, эрти дгия ставла. Ай, патарай. Да, мы орды гасихла, мы ნახერად ძინავს დილა და ამას აყინებს მეუღლე და არ მინდა ეს ისახი წასვლა სკოლაში არ მინდა. არ აქვს ხვენია ხო ხაც. мама შენი 14 წელი დადიოდა შენ ორი დღე აგიდა. უმამობის სინდრომი ჰქონდა, ძალიან დიდხანს ჰქონდათ აი ეს უმამოდ გაზრდილი რომ ეყავით კომპლექსი არ მინდა ამას დავარქვა, მაგრამ შეიძლება ესეც კი. აი კონგოლო სინდრომი კომპლექსია ხო, იმიტომ რომ ხოცი ჩვენ შეერი ბავშვები ვიყავით. გამხდელები სუკშიო და დაგლეჯილ დაშტოფილი ნასკებით დავდეთ. ხოდა მე სულ ფიქრობდი რომ თქვა მარონყოლო და ეხლა მე სუჩხუბები იყო რაღაც ჩხუბები შერიგებები რაღაც ესე ვერ დამჩაგრავდნენ ფიქრობდი რა და იცი რა იყო ესეთი იურა გოლდმანი ჟურნალისტი შეიძლება გაგებული გახმო ჩემი პლეადის თბილისელი კაცი იყო. Ერთხელ დამირეკა მაგან და მითხა რომ ახალ წელს იმას წერთო რაღაც ისტორიებს რა, აი როგორი დამოკიდებულება გაქვს ახალ წელთან. და პოპულარულ სპორტსმენებს, ხატრებს, ვიღაცებს პატარ-პატარა ეჩანაზე და მე მე შევასწორებო თქო. და ახლა მე რო დაამდა ჩემები დაწვე და დავჯიხი და უცებ რაღაც საშინელი რაღაცები გამახსენდა იცი და რომ მიუტანე ამას ეს ჩემი ჩანაწერი. მე რო ხედავ ცრავლები წამოვიდა, რა იყო მეთქე ახლა. ისიც ჩემ პლიადის იყო. ესეთი ის გამოვიდა, იცი, პატარა ესე რო მე ვიცოდი რომ ბავშვებისთვის ღამე მოდიოდა თოვლის ბაბუა და უნდა ჩაედო ფეხსაცმელში საჩუქარი. და დილას ეს რო გაიგე, ო იპოვიდა და თოვლის ბაბუა მოუტანდა. ჩემსაში არასოდეს არ იდო მეთქი რა მე წერა. და ახლა რო წამოვიზარდე, მივხვდი მეთქი რომ ეს ალბათ мама აკეთებდა ამას. აბა ვინ გააკეთებდა სხვა? იყვნენ იქ ბავშვები, ვისაც სკოლაში საჭმელი მოკოდათ, გემრელი რაღაცები, ხო იცი, კლასში რამდენიმე ბავშვი იყო ესეთი, რომ მამები ყავდა და თან დიდი თანადევები ჰქონდათ და
ჩუმად ჭამდნენ, იმიტომ რომ იცოდ ცხენოდათ. ახალ წელს გამახსენდა. ნაძვის ხეს რომ გიგზავნოდნენ, გახსოვს? საჩუქრად, როგორი პოეტის კაცი, წლები იღებდით ყოველ ახალ წელს ნაძვის ხეს საჩუქრად. რა უცნაური ისტორიაა, იმიტომ რომ თავი. და მე სამატყოფოში ვიყავი მეგობრის ანახავად მე და იქ რამდენიმე ამატყოფი კაცი კიდევთან ის იყო ურნაიდა და ეწეოდნენ რა, ვისაც შეიძლებაოდა ალბათ. მე გავედი იქ ვეწევიდა. ერთ ძალიან გამხარი კაცი იყო. ხოდა ბატონო ბო. და არ გიგზანი ნაძვის ხეს ამეთქა. მეგარი ისტორია. თქვენი ხმა დამახასიათებელი ხმა. ზოგი ამას ნაკლად გითვლიდათ, ზოგი ამას პირიქით თქვენს და მათ ითვლიდა, რომ ეს იყო თქვენი ხმის ხიბლი. და ალბათ არავინ არ იცის, რომ რეალურად ბავშვობის დროინდელი რევმატიზმის დამსახურებაა, ხო? რევმატიზმის ფოლეს. ხო, ალბათ. ანუ ახლა ხოლმე წარმოედგინე, რომ აი სახში გათბობა არა გახ და ცემენტის პოლი გახ. ორი ლოგინი რო არეთო ოთახში და ერთი არის გასაშლელი და იმას დილას რო ახსნის დედა დაკეცავე შეინახავენ საღამოს, მე თუ ერთი სადგელი იყო და მეორე სი არისო, მე საღამოს გაშლი და ესე ვიყავით. აა ფეხები ახლობამდენ თკიდა. გახსოვთ ის ისტორია, როდესაც კითხავთ რომ წაგიყვანათ ნანი ბრეგვაძემ? ნანი ხო კიდაც. თუმცა მაშინ საბედისწერო რაღაც გითხრათ, გითხავმა. რაც მერე მალე აღიქვა. ნაური რამე ისეთი ქალი იყო რაღაცნაირი, თვალებში ვერ უყურე ხო ის. შავი ძებია, ცოა ისეთი ქალი იყო, თვალები ცულ ხრიტავდა რა. ნანი მთხო, შოხუმში მოხდე. ნანი მთხოა, რომ ნუ ნანის რაღაცები ხონდა იქ ოჯახური რაღაცები, ხა გივიცოდი, მაგრამ რო იქ ერთი ლილი არისო, გითხავიო და იქნება როგორმე ამხანაგებს უცხარი იქნება ღარღებულობსო. და მე ბიჭებს ხოვე და მიგვიყვანეს მოგეთ. პატარა ეზოიანის სახლი იყო, ორსართულიანი. ეს ქალი გამოვიდა ბაბაიაგას რო ეძახიან, ხო იცი? პატარა ქალი. ხო და ქმარი გახარებული შეხვდა რა ჩერომი და ეს ქალი გაგებაში არისო, ორერა არა, არაფერი არ იცოდა. რა ხდება? საიდან იყო ორერა რო არ იცოდა? ხო და აი ამოდიო ნანის უთხრა და აიყვანა მეორე სართულზე. ერთ 40 წუთს მერეს, ესე სადილს ამზადებენ უკვე ჩვენთვის. მეუღლე და იქ მაგის მიმას თანხლებ პირები. ანი გამოვიდა თეთრი ფერის. ბუბა, ისეთი რამები მითხრაო? ფრჩხილზე მკითხაო და ფრჩხილზე. აი ხელი ეჭირა და ესე უყურებდა ეს. ღმერთო. და მერე მე მითხრა რომ მე უკვე ცუდად ხედავ დაძაბულობისგან, ამიტომ აღარღებულობ არავისო. ეკლა შენ ამოდიო მითხრა. ხა რა გემაცინა? ხო არ გეშინი ამოდიო. ამოდი რა. იფიქრეს. აი შეიძლება ესე. მაგრამ ახლა აი ზუსტად გიყვები ტექსტს. ივლისში 79 წელია. ვაიმე. შენ ერთი ამოტყოფობა დაგემართებაო. არა, ნუ გეშინე გამოძურები, გადარჩები. აქ ხელს შეიქმნებენ ვაკო. მერე წაგიყვანენ სხვა ქალაქში. მერე იმ ქალაქშიო, შენ ახალ სპეციალობას დაეუფლებიო. აი ეს სპეციალობის მიხედვითო აქო ძალიან არ მოუნდებათ მაგის გაკეთება, რომ შენ ეგ საქმე გააკეთო. რაღაცებს ლაპარაკობ, მე არ მესმის რა. თქვი სამღერა. მაგრამ მერეო, სულ ყველა მოგეფერებო, გაიმარჯვებ. მე ჩემ ცხოვრებაში თავი არ მტკიებია თავი. და ვიზა ჩემი იყო სამოთკოფოში ჩანო ბაგრატიორიანი. ქართველი ჯიგარი. ხო. ეს მოეწონა თამადა. თქვენი სიყვარულის ისტორია. დიახერხებდით მამობას კი არა და კარგ ქმრობას? ნუ ახლა ამდენი ხანი რო არ იქ და არ გამაგდე სახლიდან განიჩნა. თავარი ეკონიათ რა მეგარი. თუმცა მე მგონი თქვენს მეუღლეს თქვენი ერთი არა ინტერვიუ არ აქვს დაკეთხული. ა კონფიდენციალობის გარანტიაზე რომ გიწერიათ ბატონო ბუბა, წავიკითხე ეს. არასოდეს არ ჩემშვი არც ერთი ქალიო. არ ვიკადრებო რო თქვა ვისთან და დაკითხული აქვს, დაკითხული აქვს. როგორ არა აქვს დაკითხული. და ეს რას ნიშნავს ბატონო ბუბა? აღიარეთ რომ ცოლისთვის გიღალატიათ? არ მაგას ღალატი არ აქვია რაღაც. აბა რა კონფიდენციალურობას იცავთ? ეს არის გასტროლების
თან მდებარე ამბები. და აუცილებლად უნდა გითხრათ, უღრმესი მადლობა, მე ძალიან გამეხარდა თქვენი საჩუქარი და მე აუცილებლად დღეს რაღაცა ძალიან საჩუქრების დღეა, ყველა კარტფეხს კუთხეს ძალიან კარგი სტუმრები მყავს, რომ იცოდეს, სხვა სტუმრებაც გაიგონონ. ოდიშ არა ხა ბატონო ბაბა, უნდა დაგემშვიდობოთ მე და ვიდრე ძალიან დიდი მადლობა თქვენი ამ საჩუქრისთვის. აუცილებლად მე ამას ჩავიცომ. უნდა გითხოთ, კონცერტის ატარებთ ხო? ჩვენ დეკემბერში ვაკეთებ მე ხლა საიუბილეო ტურნეს. ძალიან ბევრი მოწვევებია. შეიძლება იქნება აქეთ ალბათ, კიევი, უკრაინის ქალაქები, დიდი, მერე იქნება შუა აზია, პრიბალტიკა, ისრაელი, გერმანია, აი ხლა ამერიკაზე მელაპარაკებია. ნუ თბილისში უნდა დავამთავროთ რა, 13 დეკემბერს. დიდი ტური გაქვთ? არა, დიდი ტური. დიდი ტური გამოდის. რაც ჩამოთვალეთ, დიდი ტური გამოდის. ახლა ერთი რამე ვთქვათ, მოდი ახლა და მე შე რო იყვი არ მავსოსო, მე დიახ. გადაღებული იქნება. მე ესეთი რამე ჩავეფიქრე. დიახ. მე მედა დავარქვა კონცერტს, ახლა ამათ რო უყურებ, რო ესე ინტერესი თუსმენენ, ალბათ ეს ითამაშებს რა. აჰა. შოუს დავარქვა ავტობიოგრაფია. აჰა. ну დაახლოებით შეიძლება სხვა სასიტყვა იყოს მაგრამ ხო და მე უშენ წინ სახში ერას ვეუბნებოდი რომ მეოთხარე მოდი თქვენ გადაცემას უყურებთ ეს უბრალოდ ნანი და ისინი ისინი იქნებ მეოთხარე გავაკეთოთ თვითონ გადაღება მიდის სცენაზე აჰა ეს კლიენტად გადაღებული იქნება მე მივხვდი თავი ჟურნალისტებით და მივხვდი ხო ხო და მე შენ და ვიღაცავ რაღაცას ვლაპარაკობ ამ ხელოვნებასთან დაკავშირებით ბუბა ხანდახა მიდის ღერის ხანდახა მოდის ყვებით ხანდახა რაღაცა შეყვები რაღაცა შენ წაიყვანე მე ა დაიდი გმადლობა გამეხარდა ძალიან ძალიან გამეხარდა ძალიან დიდი მადლობა ბოლო შეხვედრის დროს მითხრა შენზე საიმედო მეგობარი ცოტა ამ ქვეყანაში ნან უკადა. იმიტომ რომ ეს მითხრა კაცმა რომელმაც მეგობრობის ფასიც იცოდა და სიტყვა საიმედოსიც, სამუდამოდ შევინახე ეს სიტყვები და დავიჯერე რაც მთავარია. მიყვარდით ბატონო ბუბა. შურიშულებს სიამაყით მოუყვები ყველა ჩვენი შეხვედრის შესახებ.